საგარდისგან ინფორმაციები. ანა გელით ჩვენთან. მითუმეტ ეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვიწყებ საუბარს. ბევრჯერ თვით თითქმის ყველა ჩვენს გადაცემებში რომ სექტემბერში მთლიანი შიდა პროდუქტის და 5%-იანი იყო, 9-თვის მონაცემები კი 4.7%-ზე დაკორექტირდა. საქსტატის პარალელურად ეკონომიკის სამინისტრომ GDP მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის განმანპირობებელი წამყვანი დარგების ჩამონათვალის გამოაქვეყნა. ესენია დამამუშავებელი მრეწველობა, მშენებლობა, ვაჭრობა, ელექტროენერგია, აირისა და წყლის წარმოება და განაწილება, ასევე სასტუმროები და რესტორნები. სამინისტროს ინფორმაციით 2017 წლის სექტემბერში დაფიქსირებული ეკონომიკური ზრდა მაინც მნიშვნელოვან წილად განაპირობა საგარეო ვაჭრობის გაუმჯობესებულმა მონაცემებმა. კერძოდ გაიზარდა პროდუქციის ექსპორტი აი შემდეგ სექტორებში. ეს არის ფერო შენადნობის ექსპორტი. აქ არის ზრდაზე საუბარი, რომელიც 200%-ს აჭარბებს, 27%. ღვინის ექსპორტი სეზონურია, ჩემობატონო, და რთელს მონაგარი ჭირდება 90%. ასევე სპირტიანი სასმელების ექსპორტი 51%, მინერალური და მტკნარი წყლების ექსპორტი. ხა როგორ გამოვა მინერალური წყლები, რომ არ მიმაყოლოთ ღვინოს, თავის პირველ რიგში უნდა განეიტრალება. ასევე აზოტოვანი სასუქების ექსპორტი, აზოტი ამოქოქილია 159%. ეს ყველაფერი და გაცილებით მეტი ჯობს უკვე გავიაროთ კალტენ ტაგარტის წარმომადგენელთან ერთად. თუ რაიმე მოგაკლდათ ამ საუბრიდან, კალტენ ტაგარტის ბიულეტენშია ყველაფერი. თითოეულ განახლებას აქვს, სწორედ თითოეულ განახლებას კალტენ ტაგარტის ბიულეტენისა, ახლავს ძალიან მარტივი მოცემულობა. ნევა ბოჭორიშვილი არის საქმეენდილის სტუდიაში და სწორედ მასთან ერთად ვიხილავთ ამ განახლებულ მონაცემებს და ცხადი არც დღევანდელი დღე იქნება გამონაკლისი. ნევა, დილამშვიდობის. მე გეტყვი, ვიცი რომ უყურებ ყველა ჩვენს ეთერს, მაგრამ მე გეტყვი ეს დღეები რამ დამღალა. დამღალა საუბარმა პოზიტივზე, რაც ძალიან მიყვარს განსაკუთრებით დილაობით, იმიტომ რომ მიყვარს ადამიანების პოზიტიურ ხასიათზე დაყენება. და მეორეს მხრივ გამოდის, რომ უნდა ვამტკიცო, რომ არ ვარ აკლემი. და ეს სიტუაცია გვაქვს შექმნილი ლართან დაკავშირებით. ვიცი, რომ ბევრის გამეორება მოგვიწევს ჩვენ საუბარში, ჩვენ ტრიოს საუბარში, მაგრამ რა უყოთ, რომ რეპეტიციო ეს მატერ სტუდიო რომ გამეორებას ცოდნის დედაა და ამაზეც მადლობა კიდევ ერთხელ გუმბერას კლასიკოსებს ვაჟაბერიძის სახით ეს რომ ასწავლა და მითხარი შენი შეფასება, ანუ მე პარამეტრი ვერ ვიპოვე მართლა. გულწრფელად ვამბობ მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომელიც მაფიქრებინებდა ერთ ორ პარამეტრს ველი ფინანსთა სამინისტროდან, უფრო ხარჯვის და იმის კუთხით, მაგრამ მართლა ვერ ვიპოვე პარამეტრი, რომელიც წინასწარი ინფორმაციით ჩამორჩა არ ქონდა. არ შემოსავლების კუთხით რაც არის გასო 200 მილიონზე არის საუბარი რევენიუს ნაწილში. ხარჯვითი ნაწილი უფრო მაინტერესებდა, მაგრამ მე ვერ ვიპოვე პარამეტრი, რომელიც რაიმე ზეგავლენას მოახდენს ლარზე. გარდა იმისა, რომ გადაგვდის უაზროდ ჩვევაში ეს ყველაფერი, სეზონურ ჩვევაში, რომ ამ დროს ლარი უნდა გაუფასურდეს. ამ მოლოდინებს სამწუხაროდ არავინ არ მართავს. ჩვენ სტატისტიკას დაუბრუნდეთ და მე ამ ნარატივსაც გადავდეთ. მე გამეორდები რა ხასაც უყურებთ ეკონომიკური მაჩვენებლები წნის დასაწყისიდან, ანუ სულ ყოველ გადაცემაში ამას აღვნიშნავ, რომ გაუმჯობესებულია და ეს გაუმჯობესებული ტრენდი ნარჩუნდება თვიდან თვემდე. წინა კვირაში გამოქვეყნდა საბანკო სექტორის სტატისტიკა და აქაც გვაქვს ასხების და ესეც პირველ რიგში უნდა დაუკავშიროთ გაუმჯობესებულ მოლოდინებს, ხო? ანუ ხალხის ეს ხულობს მაშინ მეც, როდესაც მომავლის იმედი აქვს და აქაც გვაქვს გაუმჯობესება. ანუ სექტემბერში გვაქვს წლიურად საბანკო სესხების ზრდა გაზრდილი 16%-ით, გაცვლითი კურსის ეფექტის გამო რუსეთის წინა თვეში იყო 13%-იანი ზრდა და ანუ შაშან წდელ წელს რო შევადაროთ, მაშინ ერთნიშნაც დაიყო საბანკო სესხებში გაცვლითი კურსის ეფექტის გამო რუსეთის მთელი პორტფელი შეადგენს სექტემბრის მდგომარეობით 8.2 მილიარდ ლარს. და დეპოზიტების შეადგენს 18.3 მილიარდ ლარს დეპოზიტებით, გაცვლითი კურსის ეფექტის გამო რიცხვით გვაქვს 18.3%-იანი ზრდა, ანუ სესხებით იზრდება და დეპოზიტები. ეს ნაწილი ბანკებთან დაკავშირებით, რაც მოყევით ჩვენს მაყურებელს, რო რას ნიშნავს ეს დიდ სურათში? რამდენად რა არის აქ პოზიტიური სიგნალი?
ანუ პოზიტიური სიგნალი არის ერთ-ერთი რომ ანუ ხო ან ჩვენი ეკონომიკის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია მოხმარება და ინვესტიციები და შესაბამისად ანუ საბანკო წესრიგების და მიანიშნებს იმას რომ მოხმარებაც იზრდება და ინვესტიციებიც რაც ახლა რასაც უყურებთ ანუ წელს როგორც ჰქონდა ჩვენ ფორკასტი ინვესტიციები უნდა იყოს ეკონომიკის ზრდის წარმართველი და ამას უნდა დაეხმაროს მთავრობის მიერ ინფრასტრუქტურული პროექტების დაჩქარება თუმცა ახლა პირველ და მეორე კვარტალს შევხედოთ პირველ კვარტალში ასევე მნიშვნელოვანი იყო მოხმარების ზრდის წვლილი ეკონომიკურ ზრდაში მეორე კვარტალში იყო შემცირებული ესეც სახელმწიფო მოხმარების შემცირების ხარჯზე როგორც დაგეგმილი ჰქონდათ მიმდინარე ხარჯები ან მნიშვნელოვნად არ არის გაზრდილი და შესაბამისად ეს არ ცდება დაგეგმილ არ ცდება დაგეგმილს და ხაიც თქვენც რო ახსენეთ დასაწყისში სექტემბრის მონაცემები უკვე დადებულია ბიუჯეტის შედარებით ნაერთი ბიუჯეტის პარამეტრებს ან მიმდინარე ხარჯები არ არის გაზრდილი კაპიტალური ხარჯების მნიშვნელოვან ზრდას ხედავთ და ჯამურად ბიუჯეტის დეფიციტი რო ავიღოთ 1.5%-ია 9 თვეში, რომელიც ახლა შარშანდელ მაჩვენებელს ჩამორჩება და ეს გამოწვეულია ორი მიზეზით. ერთი ის, რომ შემოსავლები დაგეგმილზე მეტია, იმიტომ რომ საგადასახადო შემოსავლების დაგვაქვს მნიშვნელოვანი და ახლა ოქტომბერში წინასწარ რასაც უყურებ, კიდე უფრო მაღალ დასველოდები და ახლა 25%-იანს დასველოდები მე ოქტომბერში საგადასახადო შემოსავლების, ანუ ბოლო ორი დღე გადარჩა, რასაც ვერ ხედავ სტატისტიკაში. და ხარჯების კუთხით კაპიტალური პროექტები არის დაჩქარებული და ათვისება ხდება სრულად იმ ამ ეტაპზე რასაც უყურებ 66%-იანის და არის წინა წელთან შედარებით რაც მნიშვნელოვანი და ანუ სექტემბერში იყო მნიშვნელოვანი ზრდა კაპიტალურ ხარჯებში. თუმცა ესე ჯამურად რო შევხედოთ ეს დეფიციტი არ არის შარშანდელზე მაღალი და ამას განაპირობებს ორი შარშან ამ დროს ვარი დოლართან მიმართებით იყო 50-ზე ნაკლები, 57 თუ 58 იყო ამ პერიოდში. ანუ წელს კიდე უფრო სწრაფი ტემპებით წავედით იმ მაქსიმალური ნიშნულისაკენ, როცა ლარი რეკორდების მოხსნისთვის განსაკუთრებით ირჩება. მოლოდინებზე აკეთებს ყველა აქცენტს. ხომ არ არის ადნაადრევი ოქტომბერი მოლოდინების ასე განზოფრებისათვის? თუნდაც ამ ეტაპზე ხა მე რასაც უყურებ ეს ბოლო სამი წელია ლარი ყოველ წლის ბოლოს უფასურდებოდა და ეკონომიკურ მაჩვენებლებს რო შევხედო მეც მოლოდინების გარდა ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ ვაკავშირებ ანუ როდესაც ჩაუფრო ღმერთაც რო ჩავიხედოთ ამ პარამეტრებში შემდეგი ნაწილია შემდეგი არის ანუ რეფინანსირების განაკვეთი 25 ოქტომბერს იყო ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომა სადაც ანუ განაკვეთი ისევ 7%-ზე იქნა შენარჩუნებული ანუ ბოლოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი გაზარდა წელს ორჯერ იანვარში და მაისში და ბოლო წინა სამ სხდომაზე უცვლად შეინარჩუნა და ეხლაც ანუ მომავალი და საბოლოო სხდომა წელს იქნება 13 დეკემბერსთან არველი ჩვენ კიდე შემდეგ ანუ არველი თამას იმიტომ რომ თვითონ ანუ პოლიტიკის განაკვეთს ეკონომიკაზე გავლენა აქვს დაახლოებით 6 თვის შემდეგ და მომავალ წელს ჩვენ ინფლაციის შემცირებას ველოდებით და ამიტომ ანუ წელს გადახედვას არც თქვენ არ პროგნოზირებთ არა და ანუ მომავალში როგორც ეროვნული ბანკი აღნიშნავს თავის რელეში ანუ ჩვენც ფიქრობთ რომ ინფლაცია ქვემოთ წამოვა და მოხდება პოლიტიკის განაკვეთის შემცირება ახლა სექტემბერში იყო 6.2% ინფლაცია რომელიც ანუ მიზნობრივი მაჩვენებელზე მაღალია მიზნობრივი მაჩვენებელი გვაქვს 4% და ეს მეტწილად განპირობებულია ერთჯერადი ფაქტორებით რაც არის აქციზის განაკვეთების დაწყება სექტემბრიდან წელს იანვრიდან და ეს განაპირობებს ძირითადად ფასების მატებას ეს არის სულ რაც მოხდა ჩვენი ამ ეტაპზე წინა კვირის ეკონომიკის სიახლეები და მომავალ კვირას ხო უფრო დაზუსტებული გვექნება რა და სხვა მონაცემებიც შევა მათ შორის ევა თვითონ მიუხედავად იმისა რომ ეს არის ეკონომისტების განხილვის თემა ან ყოველ შემთხვევაში ყოფილა მე რამდენიმე კონფერენციას დავსწრები ვარ პროლოგიც ამ თემას მიუძღვენით ეს რამდენად მნიშვნელოვანია ეკონომიკისთვის მოლოდინების მართვა და ჩემთვის მაგალითად მიუღებელია სპეკულაციური საუბრები სპეკულაციაზე, იმიტომ რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ სოციალისტურ ღმერთმა დაგვიფაროს სახელმწიფოში, სადაც ბაზარს რაღაცა უნდა უკარნახო. თუ სპეკულაციის საშუალება საძლევს, უკაცრავად რა. ბაზარია და მოქმედებს, მაგრამ მოლოდინების მართვასთან მიმართებაში
რა გამოცდილებიდან და ცოდნიდან გამომდინარე, რაც გავს. Რამდენად პროაქტიული უნდა იყვნენ ადამიანები ან ჯგუფები? Მოდინები ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ზოგადად ეკონომიკური პროცესებისთვის და აი ეს ფაქტიც, რომ აი ეს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომა, ხდომა ხდება გაფართოებულ ფორმატში, ხდება ვიდეო კონფერენციები, ანუ ესეც ყველაფერი იმას მიანიშნებს, რომ ინფლაციური მოლოდინების მართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე არის ვალუტის კურსის მოლოდინების მართვა, მაგრამ ხა ამ ეტაპზე როგორ უნდა მოხდეს აი ამ მოლოდინების სწორად მართვა? ცალკე შეიძლება. კი, ხა ესეთი რაღაც მზა რეცეპტი არ მაქვს. აა, მოდა არ წრაფის ხოთ შორს. იმიტომ რომ მარტივად უნდა ვთქვათ, რომ ის ქცევა, რაშიც ეს ყველაფერი გადავიდა, სამწუხაროდ ჩვევის იმას იღებს რა, სეზონური ჩვევის, რომ ამ დროს ფრთხება ბაზარი, ამ დროს იწება მომზადება, აუცილებლად ამ დროს უნდა გაუფასურდეს კურსი და ამდაგვარი და ამდაგვარი. ეს უარყოფითი მოლოდინებიც ახლა რაც არის შექმნილი, მე არ გამომრიცხავ, რომ სულ ხდებოდა ამაზე აპელირება, ახლა მაგათეთ პრესაშიც მაქვს საკითხული რაღაცები, ანუ ძალიან ბევრი ექსპერტი ანუ ამას პროგნოზირებდა და ესეც არის მოხდება, ამის რეალიზება. ესე ევა ბოჭორიშვილს კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისთვის. გალტენ ტაგარტის ბლოკიდან ეს არ არის ბოლო, ასე ვთქვათ, დღევანდელ დღეს ბოლო ჩართვა. გოგა მელიქიძე სულ რამდენიმე წუთში ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, მანამდე ცხადია იქნება შოთა დიღმელაშვილის სავალუტო მიმოხილვა. ჩვენ მოკლე პაუზაზე გავალთ, ვიდრე ევას გავა